ეს თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი, რომელიც წელს ტარდება მეთერთმეტე. ფესტივალის მთავარ პროგრამას წარმოადგენს კონკურსი, რომელშიც მონაწილეობას იღებს ევროპული კინო, ანუ წარმოდგენილი იქნება 10 საკონკურსო ფილმი. ეს არის ახალგაზრდა რეჟისორების პირველი და მეორე სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი, რომელსაც შეაფასებს საერთაშორისო ჟიური 5 წევრის შემადგენლობით და ისინი 11 დეკემბერს გადასცემენ საუკეთესო რეჟისურას და საუკეთესო ფილმს ჩვენს ძირითად პრიზ, ეს გახლავთ ოქროს პრომეთე, ვერცხლის პრომეთე. გარდა ამისა, დაწესებულია პრიზი ხელოვნებისა და კულტურათა შორისო დიალოგის ფონდის მიერ ფარაჯანოვის სახელობის, რომელიც გადაეცემა კინო ინოვაციისათვის და ასევე ევროკავშირის მონიტორინგის მისია საქართველოში გადაცემს თავის პრიზ ადამიანის უფლებების და მშვიდობა. გარდა მთავარი კონკურსისა, ფესტივალის პროგრამა წარმოადგენს ევროპული კინოფორუმი, რომელშიც წარმოდგენილი იქნება საუკეთესო ბოლო ორი წლის საუკეთესო ფილმები ისეთი ცნობილი რეჟისორები, როგორიც გახლავთ ჟან გოდარი, მიხაელ ხანეკე, ფატი აკინი, სტივენ ფრიზი, კენ ლოუჩი. ასევე გვაქვს ამერიკული ფილმების სექცია, სადაც იქნება წარმოდგენილი ფრენსის ფორდ კოპულას ბოლო ფილმი, იქნება ასევე დამოუკიდებელი ამერიკული კინოს ამომავალი ვარსკვლავის დებრა გრანიკის ფილმი „სამხრეთის მარაგი“, რომელმაც მთავარი პრიზი მიიღო წელს სანდენსის ფესტივალზე. იქნება უფასო მასტერკლასები ახალგაზრდა კინემატოგრაფისტებისათვის, იქნება ასევე იმ რეჟისორების შეხვედრა, რომლებიც წარმოადგენენ თავიანთ თუმცა სხვადასხვა თემებზე, მაგალითად როგორ ხდება მცირე ბიუჯეტიანი ფილმის გადაღება ამაზე, ანუ რა არის სპეციფიკა, რამდენიმე საინტერესო დოკუმენტური ფილმი, იქნება ფრანგული კოლექცია, ბრიტანული შოუკეისი, იტალიური ფილმები და დამზადებულია გერმანიაში. ანუ ეს არის სექცია, რომელშიც ყველა ქვეყნის საუკეთესო, როგორც უკვე საქართველოს აღიარებული რეჟისორების, ასევე ახალგაზრდა რეჟისორების იქნება წარმოდგენა. თუ არის ეს მეთერთმეტე ფესტივალი, რა იმეთი განსხვავებული წინა ფესტივალებისგან? ახალი ფილმები, ახალი პრემიერები, ანუ გაიხსნება პრემიერით, ეს არის ოთარიო სელიანის ფილმი, გაიხურება ასევე ქართული პრემიერით, ეს არის ალიკო ცაბაძის რენემიდის ჰოლივუდში და გვაქვს ახალი ფილმები, რომელიც თამარ პესიტაძემ სპეციალურად დაამზადა. გვაქვს ასევე „იჩდოკი“, ეს არის ინდუსტრიული სახის ღონისძიება, სადაც მონაწილეობას მიიღებს განვითარების სტადიაში მყოფი დოკუმენტური ფილმების სცენარები. ამასაც ეყოლება თავისი ჟიური, რომელიც გამოვალეს საუკეთესო სცენარს დოკუმენტური ფილმის და ასევე მათთვისაც ჩატარდება ორდღიანი მასტერ კლასი, თუ როგორ უნდა წარადგინონ მათ ასე ვთქვათ თავიანთი სცენარი. ფიჩინგი კი ამას და ამას ქვია „ფიჩდოკი“.